მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე მე ანუკა ქინქლაძე ვარ. 10 დღე ევროპული საბჭოს გადაწყვეტილების მიღებამდე საქართველოს კანდიდატის სტატუსის მოლოდინშია. ოპოზიციის ნაწილი მზად არის ევროკომისიის მორგი რეკომენდაციების შესრულების პროცესში აქტიურად ჩაერთოს. ნაწილი კი სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობას მხოლოდ მათი წინადადებების განხილვის შემთხვევაში თანხმდება. დოკუმენტში, რომელიც რეფორმების თანმიმდევრობას განსაზღვრავს, გაწერილია ვადებით და პასუხისმგებელი უწყებებით. 9 დათქმას შორის არის დეოლიგარქიზაციის გეგმა, რომელიც ვენეციის კომისიის რეკომენდაციით დაიწერა. Mă va pira pira de mușoabas, ramdai na data istoria Israel, tu parlament ce car, una sa mușoabă cu picne pe comitetul poziția. Conde, ce ne poziția? Ar să vă observi gamotul, romelit, Victor Orbanis, va treaba să o capșire de ba, client, gafar, tobis, bagat, termen, merte, beșim, dar mă mișit rom, ucrainis, moldova, gata, romis, moldova, bis, sacartolus, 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 Urbanismul la paragheba Eurocapșitor, omul este acum atutul atmin din Europa. Sunt medie tot mai mulți oameni status, dar aici este ceva, am scăpat octombrie, am gomierat. Rai mișe sunt leva de care mi-au trăit, romul este acum atutul ceva, dar ucrat ce ne bișine, bunda mi-a fedot, rau ce scos sus, romul banc sta, se șemde. Catul ăsta va sunt a Isau Gros, romul banc zia sus, era tama țara mea, folie maron. Discuție de cam var tot, magram, deci mi-e pare varom, rai mi-e niște oameni și leva moctez. 9 დათქმის შესრულების პროცესში ოპოზიციის მონაწილეობის იმედი არ აქვს მართველ გუნდში. Უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ოპოზიციამ ევროკავშირის რეკომენდაციებს თავიდანვე გამოუცხადა ბოიკოტი და მათი მიზანი კანდიდატის წევრის სტატუსის მიღებაში ქვეყნისთვის ხელის შეშლა. Პროფილური კომიტეტები არსებობს და რასაკვირველია, ეს კომიტეტებში მუშაობა არის ყველასთვის აუცილებელი, თუ მინდა ეს რეკომენდაციები შევასრულოთ და რაც მთავარია Voacenot, cargi, gamutileba, partiuli, politicuri, tanam șomlobis. Risi imedic, arts, ina, șemtrova și da, arsehla, arguac. Aserom, cude gamutileba, arsehlob, sam hriv. Chartuloba, ar chartuloba, sucui ahara, vitari, pasiara, mat cuevana, sucui dana, hes, matvis, euroca, șeși, integrația, aris, isamuța, narasat, heliuna, șeușa. Am scrana, abicisat, șeva, strulot, matkare, șeta, visuplata, eclarodesat, sucui, colana, abicisat, gmuna, da, sakartulo, didi, albatobit, elodeba, status, matijes, boloși, miukolili, asemtkat, datkomiro, trends, gunda, da, trends, gamaket, tragacas, ძალიან კომიკურა ჯღერსა უკვე ასე ვთქვათ იხტიბარს არ იტეხენ. Საქართველოს პრეზიდენტმა ორბელიანების სასახლეში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს უმასპინძლა. ისინი ხელმოწერების კამპანიას ჩვენი ხმა ევროპას შეუერთნენ. ღონისძიებაზე ქართული პოეზიის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის, ასევე შემოპირთა მხარდაჭერისა და თვითრეალიზაციის ხელშეწყობისთვის ღირსების მედლით დაჯილდოვდა მიმოზა ცანავა. ხელმოწერების კამპანია საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით 8 ნოემბერს დაიწყო და საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მოთხოვნით ევროკავშირის ლიდერებისადმი მიმართვა სითვალისწინებს. Როცა ვლაპარაკობ და ხელს ვაწერთ სწორედ ამ განცხადებას, ჩვენი ხმა ევროპას, თქვენი ხმა ევროპას. Ეს არ არის რაღაცა პოლიტიკური განაცხადი. Ეს არის განაცხადი იმისა, რომ ჩვენ გვინდა, რომ ამ ქვეყანაში შესაძლებელი გახდეს ყველასთვის და ხელმისაწვდომი ყველასთვის იგივე უფლებები. Და აღარ იყოს ის, რომ საქართველოში თქვენ ნაწილობრივ არ ჩანხართ. Და არ ჩანხართ იმიტომ, რომ გამოსვლა რთული არის, გადაადგილება რთულია. Ბევრი პროფესიონალური განვითარება რთულია. Orat gaqopili partia shezleps tu ara natsionalur mozdroba krizisidan gamosvlas. Mokmedi tamshdomaris gadadgomas partiis tsevrebi Tbilisistan ertat itkhoven regionebshits. Mis tsinaagmde gagorebul kampanias tavad Levan Khabeishvili partiis dapirispirebuli tsevrebis tanamdebobidan gatavisuplebit pasukhobs. Mokmedi tamshdomaris tsinaagmde mozinaagmdegebi ambobden rom Khabeishvilma martvelobis 10 tvis ganmalobashi partias didi ziani miaqena, man pasukhi unda agos da posti datavos. Shida dapirispirebis temebs dakhurulad miichnevs. Xabeşul ispirta.
crizis romelis nacional muzrobashi ari samtkhovo jer aramokrula ert-erti gamosavali am krizisdan aris pasusgebloba igos partiis tavzhdomarem mousmnios im tavis khardacherebs da nacional muzrobis avuncheros aseve uamravi khalakis sakrebulos tsevrebs romelis tsikhoven mis gadadgomas gadadges da chainishos khelakhali politikuri sabchos archenebi romelis ikneba dapuznebuli mravali chveni 1000 10000-obit adamianis ჩართულობაზე და ჩვენი ამომრჩეველი და ჩვენი პარტიის წევრები გადაწყვეტენ თუ უნდა იყოს პოლიტიკური საბჭოს წევრები. ნიკამელი არ წარმოადგენს ნაციონალურ მოძრაობას, ეს საკითხი დახურულია. თავის პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე და გეგმებზე მან თავად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. პარტიის სხვა წევრებთან დაკავშირებით ნაციონალურ მოძრაობამ გახსნა ფართოდ კარი და შეთავაზა, რომ თუ გამოთქვამს წინა პოლიტსაბჭოს რომელიმე წევრის სულს, ის ავტომატურად იქნება ამ ახალ პოლიტსაბჭოს წევრი და იმუშავებს პარტიის გაძლიერებისთვის. ეს ყველაფერი არის ასახული სააკაშვილის მანიფესტში. პარტია ძლიერდება, კონსოლიდირდება და აპირებს მუშაობას. ამიტომ ეს შიდა დაპირისპირების თემები პრინციპში დახურული. ბრძოლა გავლენების მოპოვებისთვის ამ დაჯგუფების შიგნით, მე ვფიქრობ, თავის პიკს მიუახლოვდა. Da, უბრალოდ განსხვავებული მოსაზრებების ადამიანების ადგილი, როგორც ჩანს, ამეგრეთ წოდებული პარტიის ჯერქვეში აღარ დარჩა. ყველაფერი დასრულდება პარტიის გახლეჩვით. ზოგადად ქართული პოლიტიკისთვის ეს არის კარგი. ეს გააჩანსაღებს ოპოზიციის ველზე სიტუაციას. Შრალი ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე გუშინ მომხდართან დაკავშირებით გვიანობამდე გაგრძელდა მოწმეთა გამოკითხვა პოლიციის განყოფილებაში. ინციდენტის შედეგად დაჭრილია ორი ადამიანი, მათ შორის ერთი საპატრულო პოლიციის წარმომადგენელი. დაკავებულია სავარაუდო დამნაშავე 39 წლის მამაკაცი. გამძიების ინფორმაციით სწორედ მან მიაყენა ორივე დაზარალებულს ცივი არაღჭრელობები. ისინი ამჟამად საავადმყოფოში არიან მოთავსებული. ექიმების ინფორმაციით მათ სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. გამძიება განზრახ მკვლელობის მცდელობისა და სამსახურეობრივი საქმიანობის შესრულების დროს პოლიციელზე თავდასხმის მუხლებით მიმდინარეობს. მოქალაქე მეორეს ცივი არაღით აყენებს დაჭრილობებს. აღნიშნულ ზანახვაზე პატრულის ინსპექტორებმა მოახდინეს დაკავება და დაკავების დროს თავს დაესხა დანიანი პიროვნება პატრულის ინსპექტორს და მიაყენა ერთი ჭრილობა ქვედა კიდურის არეში. თავდასხმელი პატრულის ინსპექტორების მიერ დაკავებული იქნა ადგილზე. ერთი მოქალაქე და ერთი პატრულის ინსპექტორი არის დაჭრილი. გრძელდება ახლა გამოძიება მოქმედებები, ყველა მტკიცებულებების დამაგრება მოხდება საქმეში. კლინიკაში იქნა შემოყვანილი 38 წლის მამაკაცი თვითდინებით, რომელსაც აღენიშნებოდა ლაგვის საგნით მიღენებული ჭრილობები გულმკერდის არეში, მარჯვენა და მარცხენა ნახევარში, ასევე ბეჭის არეში. დათვალიერდა ჭრილობები, გულმკერდში შემავალი ჭრილობები არ აღინიშნა, არის კუნთების დაზიანება, სისხლძარღვების დაზიანება. ჩატარდა ჭრილობების რევიზია, ჭრილობების დამუშავება ქირურგიული წესით და გაკერვა, ამ ეტაპზე პაციენტის მდგომარეობა არის სტაბილური. Ყაჩაღობა სამეგრელოში, აბაშის მუნიციპალიტეტის სოფელ სეფიეთიდან ბაზარში საკუთარი მიკროავტობუსით მიმავალ ცოლქმარს 4 შეიარაღებული პირი დახვდა. ადგილობრივების თქმით, ნიღბიანები ტრანსპორტში ავიდნენ, ცოლქმარი გაყოჭეს, ცემეს დააზიანეს მიკროავტობუსით, თუმცა მათ მხოლოდ მობილური ტელეფონის წაღება შეძლეს. დაზარალებულები გვიან ღამემდე პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვაზე იმყოფებოდნენ. გამოძიება ყაჩაღობის მუხლით მიმდინარეობს. 6 საათი რომ თავდებოდა, მაშინ დახვდნენ იქა, სეფიეთის ბოლოში. დილის 6 საათზე არის. დილის 6 საათზეა საუბარი. დააყაჩაღეს, თავზე წამოანცვეს, რაღაც ჯემპრები აუხვიეს, თვალები და ის დაბორკეს თვითონ მარშრუტკაში და როგორ გზნობდეს იქნება თავს. ის ქმარი კიდე ნაცემია, ორივე ნაცემი არია. 4 იყვნენო. ტელეფონი გამოართოს, ფული არ ქონდა. პარლამენტის თავმჯდომარის ინიციატივას რეგლამენტში ცვლილებების შეტანის თაობაზე დღეს კანონმდებლები განიხილავენ. საუბარია 2025 წლის იანვრიდან დეპუტატებისთვის ხელფასების მატებაზე. თემას კანონმდებლები საპროცედურო საკითხთა კომიტეტზე მესამე მოსვენით განიხილავენ. მართულ გუნდში ამბობენ, რომ პარლამენტის წევრების ხელფასები სხვა სახელმწიფო სამსახურების ანაზღაურებასთან შესაბამისობაში უნდა იყოს. გარდა ამისა, რეგლამენტის პროექტის მიხედვით 5000-ით იზრდება პარლამენტის წევრის გარდაცვალებისას, ან მისი როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ირად აღიარებისას ერთჯერადი დახმარების ოდენობა და ის 15-20000 შეადგენს. პარლამენტის წევრის ხელფასი
Dacă ești tormetit, ești un rom, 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 Mibumuli იყოს არა თქვა ფიქსირებული არამედ მიბმული იყოს ეკონომიკურ წინსვლაზე. Უნებრივად იქნება სწორი რომ პარლამენტის წევრი იქნება დაინტერესებული რომ ქვეყანაში იყოს ეკონომიკური წინსვლა. Ძველი პირადობის მოწმობები უქმდება. Შესაბამისი კანონპროექტი დღეს პარლამენტის ბიუროს წარადგენება. Დოკუმენტის მიხედვით არა ელექტრონული, ეგრეთ წოდებული ლამინირებული მოწმობები, რომლებიც 2011 წლის 28 ივლისამდეა გაცემული, მომავალი წლის 1 ივლისიდან ძალადაკარგულად გამოცხადდება. Martoeli gundis inițiativit șeknul canon proiectchi aseve aghnishnulia rom piradobis moțmobebis mplobel pireps axal dokumentze igive saidentifikatsio monatsamebi eknebat. Მივედით იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ყველა სურველს ექნება საშუალება, რომ აიღოს ახალი პირადობის მოწმობა თანამედროვე ბიომეტრიული მონაცემებით. Ამ მიზნით სწორედ უქმდება ძველი პირადობის მოწმობები და ამ თვეების განმავლობაში უფასოდ ექნება ამ ახალი პირადობის მოწმობების აღების საშუალება. Ну შეიძლება გამონაკლისი ადამიანები დარჩნენ, ვინც არ მოისურვებენ ამის აღებას, მაგრამ ციფრი იქნება ძალიან მნიშვნელოვნად მცირე. Israeli sahmelet operațiepsi sunt el gazi sector și apartoeps. David Scheti Givemo Zroba, gazi sectorii samhreti, te sarana kleb zlierik nebavidre operațiebi, gazi șrdiloeti, ce de gebi chiar na kleb nișnulovani, nad cum e Israeli stabis hamzvanelis gans hadebași. Daniel Hagarist Kmit, bolot 103 saat izgan malubași, cahalma Hamas iz batalionis ara erti meteoridat euris liquidația moahtine. Halakla a dat rebuli bzolebis gamo, șertebuli state, Israel zezet, o lasat zlierep, srata, metigake, to sunt ștobie, nu sa hlebis da se cele. Saprangetis prezident Emmanuel Macron, masel mă uzo de Israel, ucet gansaj cu ăsta, visi, mi znebi conflicten, dacă au șirebi de antkit sepstrom, Hamasis srul ganat gurebas, atleulis gan malubas și bzolo da șirdeba. Paralelul ratnobil hdeba rom Hamasma, zavis gareșe, damat ebit exit Islandelim zevali gaat avisul, larsebul informații, bankogi sagaro sa cum te sa ministru, da Islandis, muslimurici gupebim zevalubas și darcenili, Rad Islandelis ca să tau supleblat mulă para kebepskana krcope. Cra ucanonul Saherhi Samkro, Gamuaulines, Garemus, Dacuti, Zedam Hadolobis, Departamentis, Tanam Shromleb, Maimereța, da, Same Greloși, Noembris, Tueși. Hoela Madgani, Dalukuli, Ucanonul Saherhi Samkro, Obis, Teritorie, Bidan, Jamši, Schwadasho Saherhi, Sama Samder, Teuli, Morida, Dahlobit, Ostati, Kuburi, Metri, Moculobis, Iroladi, Gadamša, Obis, Producte, Amo, Hepuli. Care muzdatul este? Am cadut lupis de bătăm, este stânam și romulebma. Ucanul nu trece sârge blubis, brzolis parglepsi. Xolot noi bristuieși. Imeret să da samegreloși. Scra ucanul nu săhirki sam programul avinis. Asobe da lucrulia didio de nebit. Ucanul nu mă bolbule fetre. Vinaidan, pactebi șeitzav, sisli samatlis tanașaulis dișneps. Masalebi gada exanos sârgamotzebo organolbiș. New Yorkshi, Quincy's rayonshi, Katsmast ekis danitsa kutari ojakhis 4 tsevri, mat choris shvilebi, 12 tslis bichi da 11 tslis gogo mokla. Shemdeki 2 politsieli dajra, ert-ertma madganma damnashavres tsetsxli gaoxsna da is adgilze mokda. Dashavebuli ofitsrebis avadmqopashi gadaiqvanes. Politsiis informatsiit ejmtaneli ojakhshi zaladobis faktze adre dakavebuli iqo. 40-ამდე de გაიზარდა წყალდიდობის შედეგად მსხვერპლის რაოდენობა ჩრდილოეთ ტანზანიაში დაშავებული 85 ადამიანი. Გადაუღებელი წვიმები ქვეყნის დედაქალაქის ჩრდილოეთით შაბათს დაიწყო, რამაც წყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია. დატბარულია სახლები, გზები, გადაადგილებას ვერ ახერხებენ ავტომობილები. ტრაგედიას დუბაიში კლიმატის კონფერენციიდან გამოეხმაურა ტანზანიის პრეზიდენტი, მისი თქმით მთავრობა მოსახლეობის დასახმარებლად მაქსიმუმს აკეთებს. Tabolos sclau, sakartvelo, sadat saakhaltslo samzadisi nelnela aktivurdeba. Sva khalakebtan ertat saakhaltslo iluminatsiebit irtveba Rustavi protsesshi khalakis servis tsentrtan ertat. Meri sitkmis qvela samsakhuria chartuli. Titkmis dasrulebulia Rustavis mtavari nadzvis khis montazhi. Saakhaltslo dekoratsiebit irtveba gareubnebi da akhali rekreatsiuli sivrtseebit. Saakhaltslo sopheliki stumurebs gakhsnidan shobis dghesasstavulis chatvri tu maspinzlebs.
კვეორი კვირა დაიწყო ქალაქის საახალწლოდ მორთვა. წელსაც საზეიმოდ ავანთებთ ჩვენს მთავარ მოედანზე მთავარ ნაძვის იქნება გამოფენა გაყიდვა ადგილობრივი მეწარმეების, ასევე იქნება ყოველდღიურად მუსიკა ადგილობრივი შემსრულებლების, ასევე იქნება კვების ობიექტები და იტრიალებს გინტენის სუნი. ამიტომ ყველას გეპატიჟებით და ერთად ავანთოთ საახალწლო ნაძვის რუსთავში აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები იმისთვის, რომ მომზადებული დავხვდეთ ახალწელს. დაიწყო ცენტრალური ნაძვის ხის აწყობა, დამონტაჟება და წელს კიდე უფრო განსხვავებული იქნება რუსთავის ცენტრალური ნაძვის ხე. მერიის გუნდი ცდილობს, რომ აბსოლუტურად ყველა რესურსი გამოიყენოს იმისთვის, რომ როგორც არსებული ქუჩები, რომელიც ნათდებოდა ხოლმე, ასევე ისეთი ქუჩები, რომელიც იყო მოსახლეობის მხრიდან მოთხოვნილი, განათდეს და კიდე უფრო სახალისო განწყობა შეიქმნას ჩვენს ქალაქში. Când în business i-a chlebit, ca ha magra zegelit, mechiamit gemștobebit nahamis.